გამარჯობათ. AliExpress-ზე, რომელიც როგორც მოგეხსენებათ, ონლაინ გაყიდვების ჩინური პლატფორმაა, უამრავი აფერისტია და მყიდველის მოტყუება ჩვეულებრივი ამბავია. მიმიქარავს ჩვენი სასტორში მატყუარები თავიანთი დაყენებული სასტორებით. ამათმა დიდი 30% მოგატყუნა. აი, AliExpress-ის აფერისტებისაგან კი შეიძლება 100%-ით პირში ჩალაგამოვლებული დარჩეთ. ჩვენი ეროვნული აფერისტები არ გვეყოფოდა უცხოელებით შემოგოსივნენ ინტერნეტს. ძნელი აღმოსაჩენი სულაც არ არის, საკმარისია კარგად დააკვირდეთ. განსაკუთრებით ხშირად აფერისტობა ხდება დაბალფასიან პროდუქციაზე. ისეთზე, რომ სასამართლო გარჩევა და გამყიდველის ძებნა არც კი გიღირდეთ. თუმცა არც ძვირადღირებულზე ხართ დაცული დიდად. AliExpress არ აქვს მყიდველის დაცვის ისეთი მექანიზმები, როგორიც აქვს მაგალითად eBay-ს, Amazon-ს. ამიტომ ძალიან უნდა ფრთხილად ვიყოთ AliExpress-ზე რაიმეს შეძენისას. მაგალითად, ვინმე ჩინელმა აფერისტმა შექმნა AliExpress-ზე აკაუნტი და ყიდის რაიმე ნივთს, მაგალითად, მინი ჯაჭვიან ხერხს 2 აკუმულატორით $12.50. კონკრეტულად ეს ლისტინგი, რასაც ახლა ხედავთ AliExpress-ზე, არის ფეიკი და თავად AliExpress მოხსნილი არ აქვს. ამ ვიდეოს ჩაწერის მომენტში ლისტინგი აქტიურია. თუ გაბრიყვდით და შეიძინეთ, გამყიდველი რაღაცას გამოგიგზავნით. ასე $9 რომ ღირსდა, როცა ჩამოგივა, მე ვფიქრეთ რა ქნათ ამ ნივთით. უკან რომ გააგზავნოთ, ანაზღაურებას ან ძალიან დიდი ხნის შემდეგ მიიღებთ, ან სულ ვერ მიიღებთ. კიდევ ტრანსპორტირებაში ფულს დახარჯავთ. საუკეთესო შემთხვევაში, იდეალურში, 5-6 თვის შემდეგ ფული თუ დაიბრუნეთ, ჩინელისათვის გამოვა უპროცენტო კრედიტი. ეხლა კიდევ რამდენი თქვენნაირი გადააგდო და რამდენი ფული შოვა, კაცმა არის ის ამ კონკრეტული ლისტინგის შემთხვევაში. თანაც ეშმაკობა კიდევ ერთ რამაში მდგომარეობს, რომ ფასი რეალურთან საკმაოდ ახლოა, იმიტომ რომ $14.50 მე მიყიდია ასეთი ინსტრუმენტი. და რომ ვნახე, რომ $12.50 არის გასაყიდად, ჯერ ვიფიქრე ზედმეტი ხომ არ გადამიხდია მეთქი, მაგრამ მე ქვევით გადავფურცლე და გამეხარდა თურმე არ შემცდარ ვარ. თუ ქვემოთ გადავფურცლავთ ამ ლისტინგს კონკრეტულად და გხვდებათ აღშფოთებული კლიენტების კომენტარები. საპინდიეროდ AliExpress-ი ასეთებს აქვეყნებს. ამიტომ არ უნდა დაიზაროთ, ქვემოთ დასკროლოთ და მყიდველების რევიუები უნდა ნახოთ. თუმცა 100%-იანი არც ეს დაცვაა. დახვეწილი აფერისტი ჯერ მართლაც გაყიდის იაფად ნივთს რამდენიმე ცალს, მიიღებს აღფრთოვანებულ რევიუებს, რის შემდეგ უკვე ბევრი მყიდველი მიაწყდება და შემდეგ ზოგს ფანქარს გაუგზავნის და ზოგსაც მახაც. ამიტომ რევიუები ბოლომდე უნდა ნახოთ და რომ ყველა დადებითია და მაინც ისევ 100%-ით გარანტირებული არ ხართ, რომ თქვენ არ იქნებით პირველი, ვისაც გადააგდებენ. ლისტინგზე და გამყიდველზე ერთჯერადი ან რამდენიმე რეპორტი არ აუქმებს ლისტინგს. შეიძლება შარიანი მყიდველი ხართ და ნაყიდობის ფერი არ მოგეწონათ. მით უმეტეს, თუ იგივე ლისტინგს დადებითი კომენტარებიც აქვს. უკვე აღნიშნულ მიზეზთა გამო, ძირითადად ტრანსპორტირების სიძვირია, თქვენგან გადარიცხული ფული ხახუით შერჩება გამყიდველს. გარდა ამისა, კლიენტისთვის არასწორი ნივთის გაგზავნა შეიძლება უბრალოდ შეცდომის ბრალი იყოს, ასე რომ ერთი ან რამდენიმე უარყოფითი ფიდბექი არასოდეს არ იწვევს AliExpress-ზე გამყიდველის დაჯარიმებას ან ბანს. რის შემდეგაც ის კიდევ ბევრ ადამიანის მოტყუებას ასწრებს. რა თქმა უნდა, შორს ვარ იმ აზრისაგან, რომ ყველა ლისტინგი ფეიკია AliExpress-ზე, მაგრამ 1%-იც რომ იყოს, მაინც ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ, რომ იმ 1%-ში არ აღმოჩნდეთ. eBay-ზე და Amazon-ზე ბევრად უკეთესი დაცვის მექანიზმებია მყიდველებისათვის, მაგრამ შესაბამისად იგივე ნივთიც ბევრად ძვირია. აი, Taobao და Temu-ში რა მოგახსენოთ, არ ვიცი, იმიტომ რომ არ გავომიყენებია. eBay-ზე პრინციპში ვერასოდეს ვერ ვიპოვე fake listing-ი. ერთადერთი კაზუსი და გაუგებრობა eBay-ზე მქონდა, როდესაც 2004 წელს, აი რამდენი ხნის წინ,
USPS შეეშალა, USPS ეს არის United States Postal Service, შეეშალა და ნივთი საქართველოს მაგიერ ჯორჯიის შტატში გააგზავნა. ჩამოვიდა 3 თვის შემდეგ ისიც საქმეები რომ ვარჩიე. გამყიდველობა რომ აღარ მიპასუხა მეილებზე, მე რეპორტი გაუშვი ადგილობრივი FBI-ის განყოფილებაში და როგორც ჩანს გამყიდველი მეორე დღესვე წააბრძანეს USPS-ის ოფისში. შემდეგ გაირკვა რაც იყო და ჩემი ნაყიდობა ჩამოვიდა უდანაკარგოდ, თუმცა საკმაოდ დაგვიანებით. მეტი პრობლემა eBay-სთან არ მქონია, ამდენი ხანია eBay-ის კლიენტი ვარ. კიდევ ერთი ვარიანტი კლიენტის დაგვიმების, რომელსაც პრინციპში მოტყუებას ვერ დააქმევდა არც არის, გახლავთ გამოუცდელი მყიდველების შეცდომაში შეყვანა მრავალი გაყიდვის ოფციის მქონე ლისტინგების გამოყენებით. ლისტინგი გულმოდგინედ უნდა შეისწავლოთ. მაგალითად, აკუმულატორიანი დრელის ლისტინგი, რომელზე შესვლისას გიჩვენებთ დრელის სურათს და შეიძლება გეგონოთ, რომ $6.36 აკუმულატორიან დრელს ყიდულობთ. მაგრამ ამ სურათს მარჯვენა ქვედა კუთხეში აქვს 3 პატარა ღილაკი, რომელიც ოფციებს გიჩვენებთ. პირველზე დაკლიკვისას გამოჩნდება, რომ ეს არის მხოლოდ ინსტრუმენტის ჩანთა, რომელიც მართლაც $6.36 ღირს. მეორე ღილაკზე დაკლიკვისას გამოჩნდება, რომ თავად ინსტრუმენტი სფასი $30.11-ია. დააკვირდით კარგად თუ შეიძლება. ხოლო მესამე ვარიანტი, რომელიც აშკარად დასაბუნებად არის შემოტანილი, ისევ მხოლოდ ცოტა სხვანაირი ჩანთაა, ოღონდ $6.79. ესეთ ლისტინგებზე შეცდომა ძალიან ხშირად მოუწვდით გამოუცდელ მყიდველებს. გამყიდველები კი ძირითად ფასად ყველაზე იაფი ოფციის ფასს მიუთითებენ და თუ გაბრიყვდით და $6.36 გადაიხადეთ, ჩამოგივათ ნაჭრის ჩანთა, რომელიც აქ ლილოს ბაზრობაზე $2 შეგიძლია იყიდოთ. ეს თუ მყიდველის მოტყუება არ არის, აბა რა არის? სხვათა შორის, eBay-ზეც დაშვებულია მრავალი ოფციით, ან გინდათ კონფიგურაციით გაყიდვა, ამიტომ კარგად გაერკვიეთ რა კონფიგურაციით ყიდულობთ ნივთს. თუ არასაჭირო რამ მიიღეთ, უკან დაბრუნებასაც ხშირად აზრი ეკარგება, რადგან თქვენს მიერ შეცდომის შემთხვევაში ნაყიდი ნივთის ღირებულებას აგინაზღაურებენ, აი წინ და უკან ტრანსპორტირებას არა. ბოლოს და ბოლოს ოფციები ეწერა ლისტინგში. ეს თქვენ უნდა გარკვეულიყავით და თქვენი ნაკლია. თან ანაზღაურებას მიწერ-მოწერა და დრო ჭირდება. მცირეფასიანი ნივთის შემთხვევაში ყოველგვარ აზრს კარგავს, რადგან უკან ტრანსპორტირება უფრო ძვირი დაგიждდებათ. ასე რომ, eBay თუ AliExpress-ზე მოძებნეთ გამყიდველები დადებითი ფიდბექებით. ნივთები, რომელთა რევიუები დადებითია. გამყიდველები, რომლებითაც კმაყოფილი ხართ, დაამახსოვრებინეთ სისტემას. თუ გამყიდველი სოლიდური კომპანიაა, ჯობია ისევ მისი საიდიდან იყიდოთ, მაგრამ ეს მხოლოდ დიდფასიანი ნივთების შემთხვევაში. ახლა რაც წარმოგიდგენთ, ამის გარდა ალბათ სხვა სქემებიც იარსებებენ, მომხმარებლის მოტყუები, შეიძლება მე წარმოუდგენელს არ მქონდეს ისეთი. ასე რომ, AliExpress-ზე ძალიან ფრთხილად, ხოლო eBay-ზეც სიფრთხილეს უნდა კარგავთ, თავი არც ტკივა, ფრთხილ ადამიანს მოგეხსენებათ. დღეისათვის სულ ეს იყო. ნახვამდის, მომავალ შეხვედრამდე.